გამარჯობა, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროგრამა. დღევანდელ ხუთწუთიან გამოშვებას მე მაია ქვარცხავა გავუძღვები. უზენაესი სასამართლოს ახალი კანდიდატის გამოვნებათა ღელვა შეერთებულ შტატებში ისევ გრძელდება. პრეზიდენტ ტრამპის კანდიდატი ემი კონი ბარეტი სენატის რესპუბლიკელებს უკვე შეხვდა. შვიდი შვილის დედას მართლაც შთამბეჭდავი ბიოგრაფია აქვს. Senator უმრავლესობის რესპუბლიკელი ლიდერის მიჩ მაკონელის თქმით, ის ზუსტად ისეთი გამორჩეული პიროვნებაა, როგორცაც ამერიკელი ხალხი და უმაღლესი სასამართლო იმსახურებს. Liberal მოსამართლე რუთ ბეიდერ გინსბურგის გარდაცვალების შემდეგ მეცხრე მოსამართლის ვაკანსია არჩევნებამდე სულ რამდენიმე კვირით ადრე გაიხსნა. უზენაესში კი სასწორზე შეიძლება სწორედ საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები აღმოჩნდეს. პრეზიდენტი დონალდ ტრამპი არჩევნების შედეგების გაპროტესტებას არ გამორიცხავს და ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე გამუდმებით იმეორებს, რომ ფოსტით ხმის მიცემა არჩევნების მასობრივ გაყალბებას გამოიწვევს. Республикელი სენატორი ტედ კრუზი აცხადებს, რომ ქვეყანაში შეიძლება საკონსტიტუციო კრიზისი მომწიფდეს, თუ უზენაეს სასამართლოში ლიბერალი და კონსერვატორი მოსამართლეები თანაბრად იქნებიან გადანაწილებულები. კონგრესის დემოკრატების აზრით, ახალი მოსამართლე არჩევნებში გამარჯვებულმა პრეზიდენტმა უნდა დაასახელოს. ისინი შიშობენ, რომ დანიშნვისთანავე ბარეტი ხმას ობამაკეირად წოდებული ჯანდაცვის რეფორმის გაუქმებას მისცემს. ექსპრეზიდენტ ობამას რეფორმამ ჯანდაცვა მილიონობით ამერიკელისთვის გახადა ხელმისაწვდომი. პრეზიდენტ ტრამპს კი არჩევნების წინ დაპირებული ახალი ჯანდაცვის რეფორმის პროექტი აქამდე არ წარმოუდგენია. This is not a joke to the 20 million Americans who could lose their health insurance. სენატის უმცირესობის ლიდერი დემოკრატი ჩაქშუმერი ამბობს, რომ შედეგად ჯანდაცვა შეიძლება 20 მილიონამდე ამერიკელმა, მათ შორის ბავშვებმა დაკარგონ და ეს არ არის სახუმარო საქმე. ბარეტის დამტკიცებას ბევრი აბორტის და ჰომოსექსუალთა ქორწინების მოწინააღმდეგე კონსერვატორი აქტივისტი გულშემატკივრობს. I don't necessarily want someone's own personal religious views affecting the decision for everyone. ამორჩევლების ნაწილს კი აშფოთებს ის, რომ მოსამართლე ბარეტის რელიგიურმა შეხედულებებმა და დოგმებმა შეიძლება მათ პიროვნული თავისუფლება შეუზღუდოს. თავად მოსამართლე ბარეტი აცხადებს, რომ მისი სარწმუნოება იურიდიულ გადაწყვეტილებებზე არ იმოქმედებს. განხილვის პროცესი სენატში 12 ოქტომბერს დაიწყება და რესპუბლიკელების გეგმის მიხედვით ნომინანტის დამტკიცება 26 ოქტომბრისთვისაა მოსალოდნელი. 1 ოქტომბერს ჯიმი კარტერს შეერთებული შტატების ექსპრეზიდენტს 96 წელი შეუსრულდა. კარტერს ახასიათებენ როგორც გულწრფელ, ინტელიგენტ, ინტერესიან და კეთილ ადამიანს, რომელიც ყოველთვის გახსნილია ახალი ცოდნის მიღების მიმართ. საყოველთაოდ გავრცელებული აზრით, კარტერი არ იყო დიდი მიღწევებით გამორჩეული პრეზიდენტი, მაგრამ პოსტის დატოვების შემდეგ მსხვილმასშტაბიანი ჰუმანიტარული საქმიანობით შეიძლება ამერიკის ყველა სხვა პრეზიდენტზე წარმატებული იყოს. 95 წლის იუბილეზე ჩაწერილ ინტერვიუში ექსპრეზიდენტმა ამერიკის ხმას უთხრა, რომ მოტეხილობის და მოძრაობის შეზღუდვის მიუხედავად აქტიურად მუშაობს კარტერის ცენტრში, სადაც ის ბევრ კეთილ საქმეს უდგას სათავეში. COVID is frustrating for him. He doesn't like church. კარტერზე ახალი წიგნის ავტორი ჯონათან ალტერი ამბობს, რომ პანდემია კარტერის ძალიან ინტენსიურ განრიგს აფერხებს. წერალი ყვება, რომ პრეზიდენტი ყველაზე უფრო გაღიზიანებულია COVID-19-ის გამო, რადგან არ მოსწონს ეკლესიაში Zoom-ის აპლიკაციით დასწრება და ხელი ეშლება საკვირაო სკოლის კლასების წაყვანაში, რასაც 10 წლეულებია ატლანტაში აკეთებს. თუმცა კარტერის ცენტრში და პოლიტიკურ ცხოვრებაში ის ისევ ფართოდაა ჩართული. წიგნის ავტორის თქმით, ჯიმი კარტერი თავს ცუდად მხოლოდ მაშინ გრძნობს, როცა ბევრი საქმე არ აქვს. საარჩევნო კამპანიის დროს დემოკრატ კანდიდატებს ხვდებოდა: პიტ ბუტეჯეჯს, კორი ბუკერს. შემდეგ დემოკრატთა ეროვნული ყრილობისთვის მიმართვა ჩაწერა. ახლა კი ის აქტიურად ეხმარება დემოკრატი კანდიდატის ჯო ბაიდენის საარჩევნო კამპანიას. კარტერის ცენტრი წელს ახალ როლს შეითავსებს. პრობლემური დემოკრატიის მქონე სახელმწიფოებში არჩევნებზე დაკვირვების დიდი გამოცდილების მქონე ჰუმანიტარული ორგანიზაცია ისტორიაში პირველად არჩევნებს შეერთებულ შტატებშიც დააკვირდება. 2 1 0. და ბოლოს ძალიან მოკლედ კვირის სიახლეები კოსმოსიდან. ხუთშაბათს კომპანია SpaceX-ის რაკეტის Falcon 3-ის მორიგი გაფრენა გადაიდო. მას დედამიწის ორბიტაზე Starlink-ის სატელიტების ახალი პარტია უნდა გაეტანა. ვიდეოზე აგვისტოში გაშვებული რაკეტაა, რომელმაც კოსმოსში 57 სატელიტი წაიღო. კომპანიის მფლობელის ელონ მასკის ამბიციური მიზანია ინტერნეტი მიაწოდოს მსოფლიოს მოსახლეობის იმ ნაწილს, ვისაც მასზე ხელი არ მიუწვდება.
გასულ კვირაში საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე არასასიამოვნო ინციდენტს ჰქონდა ადგილი. მისი ბინადრები მომხდარი გაჟონვის გამო გააღვიძეს. ასტრონავტებს გაჟონვის ადგილის მოსაძებნად რამდენიმე საათიანი მუშაობა მოუწიათ, ამბობს კენი ტოდის საერთაშორისო კოსმოსური სადგურის მენეჯერის მოადგილე. მისი თქმით, გაჟონვა ასტრონავტების სიცოცხლეს საფრთხეს არ უქმნის. კიდევ ერთი სიახლე. მარსის სამხრეთ პოლუსზე ეჭობენ, რომ მიწისქვეშ მარილიანი წყლის გუბურებია. პოლუსზე ტემპერატურა ცელსიუსით მინიმუმ 113 გრადუსს აღწევს. ასეთი დაბალი ტემპერატურის მიუხედავად, იტალიელი მეცნიერები არ გამორიცხავენ, რომ ამ წყლებში მიკრობული სიცოცხლე არსებობდეს. ახალი აღმოჩენა მარსის უკეთ შესწავლას შეუწყობს ხელს. სულ ეს იყო დღეს. მე მაია ქვარცხაუერ და თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროგრამას. საინტერესო სიახლეების გასაცნობად ეწვიეთ ამერიკის ხმის ვებგვერდს www.amerikiskhma.com და აუცილებლად შემოგვერდით Facebook-ის, Instagram-ის და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. დროებით.